გამარჯობა, მოგესალმებით მიტყვედეს პალტრანიოსის პირდაპირ ეთერში თქვენთვის მუშაობას იწყებს გადაცემას პორტალი და მის წამყვანი ლაშადვალიშვილი. დღეს ვისაუბრებ საფეხბურთო თემაზე, თუმცა არა სანაკრებოზე, არამედ საკლუბოზე. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო გადაცემა გამოგვივა, გამომდინარე იმ ორი ინტერვიუდან, რომელსაც ჩვენ გადაცემის მსვლელობისას შემოგთავაზებ, თუმცა იქამდე გეტყვით და თავადაც ძალიან კარგად იცით, რომ ეროვნული ჩემპიონატის განახლებამდე არც დიდი დროა დარჩენილი და ბუნებრივია გუნდები გადიან მოსამზადებელ პერიოდს, ვისაც საშუალება აქვს ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ვისაც საშუალება არ აქვს საქართველოს ტერიტორიაზე, თუმცა ამას მაინც ასე თუ ისე ამ ეტაპზე არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ყოველ შემთხვევაში მე ვისურვებდი, რომ საქართველოში ყველა ქართულ კლუბს ჰქონდეს იმის საშუალება, რომ უცხოური შეკრებები ჩაატაროს საკმაოდ ხანგრძლივი, რაც გუნდის მოსამზადებლად აუცილებელი და მნიშვნელოვანია. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ გუნდის შესახებ, რომელმაც გამვლის სეზონში მართლაც ძალიან სასიამოვნო სიურპრიზი შემოგთავაზა. შესავლიდანაც მიხვდებით გუნდი, რომელმაც პრაქტიკულად 13-14 კაციანი შემადგენლობით ჩაამთავრა მთელი სეზონი, მიაღწია ძალიან დიდ წარმატებას ჩემი აზრით. გუნდი მოხვდა სამეულში და შესაბამისად მოიპოვა ევროსაგზური და ეს უკვე თავისთავად ცხადყოფს იმას, რომ ეს შედეგი დამაკმაყოფილებელია და ძალიან კარგია. ალბათ მიხვდით, რომ საუბარი გვაქვს გორის დილაზე. გამვლის სეზონში აუცილებლად უნდა აღინიშნოს გიორგი ნემსაძის მიერ გაწეული საკმაოდ ნაყოფიერი სამუშაო, რამაც განაპირობა სწორედ ის შედეგი, რაც შედეგსაც მიაღწია და გუნდის ხელმძღვანელობასთან ერთად, რა საკვირველია და მათ მიერ შექმნილი პირობებიდან გამომდინარე. გორის დილაში მოხდა გარკვეული ცვლილებები, როგორც წესი ყველა გუნდში ხდება ხოლმე საკადრო ცვლილებები, და გორის დილა ამ მხრივ გამონაკლისი არ არის. გიორგი ნემსაძემ დატოვა გუნდი და ახლა უკვე თურქეთში იმყოფება თავის ახალ კლუბთან, თბილისის დინამოსთან ერთად, როგორც მთავარი მწვრთნელის რანგში ატარებს შეკრებას. ჩემთან კი დღეს სტუდიაში სტუმრად იქნება გიორგი ჯოხაძე, გორის დილას აღმასრულებელი დირექტორი, და ის წარმატება, რომელსაც მიაღწია გორის დილამ, ბუნებრივია არ არის მხოლოდ გიორგი ნემსაძის და ფეხბურთელების დამსახურება, თავისთავად ცხადია, რომ თავის წვლილი შეტანილი აქვს კლუბის ხელმძღვანელობასაც. გიორგი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დაიწყეთ უკვე სამზადისი, ბევრი ცვლილება განხორციელდა და თქვენს გუნდში ამ ცვლილებებზე რა თქმა უნდა ვისაუბრებ, თუმცა მინდა დღევანდელ ვითარებაზე კითხო. დღეს რა ვითარება გორის დილაში, რამდენი ხანია გუნდმა დაიწყო მზადება და როგორ მიდის ეს მოსამზადებელი პროცესი? მოგესალმებით. პირველ რიგში დიდ მადლობას გიხდით, რადგანაც ინტერესი გამოიჩინეთ ჩვენი კლუბის სამწვრთნელო პროცესის გაშუქებისთვის და ჩემპიონატის წინა შეკრების და ინტერესით. მოგახსენებთ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ გორის დილა ახალი ინვესტორების ხელში უკვე 4 წელია იმართება. ამ პერიოდში არასდროს არ ქონია არანაირი ფინანსური პრობლემა გუნდს, თუმცა დანაპირებს, რასაც გულშემატკივარი ამდენი ხანი ელოდებოდა, რომ საკვალიფიკაციო ეტაპზე წარმოედგინა გორის დილას ევროპულ ასპარეზზე საქართველო, სამწუხაროდ აქამდე ვერ მივაღწიეთ. მაგრამ მე გამომდინარე იქიდან, რომ კარგად ვიცნობ გუნდის შიდა სამზარეულოს, ამ 4 წლის განმავლობაში ყველაზე მცირე რესურსი ჰქონდა შარშან და გიორგი ნემსაძის და მეთაურობით და მასთან ერთად მთელი სამწვრთნელო შტაბის ოჯახური გარემოს გვერდში დგომით შეძლეს ამ მცირე რესურსით მაქსიმალური შედეგის დაფიქსირება. რისთვისაც ძალიან დიდ მადლობა მინდა გადაუხადო გიორგი ნემსაძეს, ლაშა ჭელიძეს, ვინც მისი ასისტენტი იყო, და ვთვლი, რომ დამსახურებულად საქართველოს ერთ-ერთ საუკეთესო გუნდში, დინამოში, აგრძელებენ კარიერას და წარმატებას უსურვებთ. შესაბამისად, თქვენ მოგიწიათ ამ გამოჩენილი ესეთი სივრცის შევსება. ეხლა მთავარი მწვრთნელი, ეხლა მე აქვე ვიტყვი მაშინ, ნახან ჩვენ საუბრობთ. გორის დილას გამოსვლას ჩემთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, ზოგადად მომდე მოახლოებულ ჩემპიონატს ველი განსაკუთრებულად რამდენიმე მიზეზის გამო. ეხლა ყველა მიზეზს არ ჩამოთვლით, თუმცა ერთ მიზეზზე, რომელიც პირადად ჩემთვის ამ მოლოდინს ძალიან ამძაფრებს, ამის შესახებ ვისაუბრებ დღევანდელ გადაცემაში, თუმცა ეს იქნება ოდნავ მოგვიანებით და დაუბრუნდები იმ თემას, მწვრთნელის თემას. წავიდა ნემსაძე, ნემსაძის მიერ გაწეული შრომა შევაფასეთ ნაყოფიერად. გუნდმა მესამე ადგილი, ევროსაგზური დაიკავა. მოდი თქვათ დემჩენკოზე, ჩვენ გვექნება ინტერვიუ მასთან, მაგრამ მინდა, რომ როგორ წამოვიდა და როგორ გაჩნდა მისი კანდიდატურა. როდესაც ნემსაძემ, მოგეხსენებათ ნემსაძეს დინამოდან შეთავაზება
უქონდა შუა სეზონშიც. Тунца машин бол гадац утаром, сак мы болом деми е кона да упро приоритета да и саха горис дила стане та та сахули ми знис ми хцева. Мисица сплишен дгом конда арчевани рамодени ме кандидатура згану и хилаудит, маграм моге хсени бад горис дила с рамодени ме специфика ахасиятем. Ирвели специфику роба арисис ром гунди овел тусих ене сутсхори легионере бис лимитс да ам периодчи Рамудени ме да самах соребели легионери да утова сакартвелос чемпионат, са се роткват, да тулирот армате булата хорцелев сам легионере бис гунче транспорт, да шемдек адаптацијас, да мате бит меуре специфиур тусе ба оксис, ром сам цутнело штабис дзиритад нацис армават генен гореле би да горис диластан шесис хорцебули жгупи, Иракли Модебадзе стане штат, Мекаре би сум цутнел тан, Пизмам Заде би сум цутнел тан штат, а кедан гамам динаре, цутнели ромели чуен тан модис, ам оджах сунда срулат шеегуо, сасерот кват да шееграс. Амет абзе кандидатура, шеем октава за Иракли Модебадзе, Демченкос кандидатура, Машем деград згауи гетро немсад за тоа обда гунц. Гамом дина рекитан ром Ирак ли моде бад за тамаш обда Украина ши гунт за прожеш ик ико Демченко миси гундис капитани. Та сак му оцлеби ештат му оцијат копна тамаши. Као шире бдат пегбуртис ертнайри хедуа асер откват та им етапзе дагуа као шира Демченкос. Ебраел инвесторепс Кога таа уште кандидатура би ебрајлим, тоа не леби да го омдине, тоа макар сустат им мизеј да го омдине, ро аргат мом хтарико, адаптација, тоа не лиса гунчи, да оџа хури гаре му да ходро да да моде бад за икне бод да ертети, макар ушире бели рголи, ебрајл. Тоа се енобриви бариери. Тоа се енобриви бариери што изда, а се шемде, гадат скуте сром. Шејчеребинет Андреј Демченкозе арчевани. Демченко сад сконда рамодени ми шеме тоа за бах. Азахети тенда припалти киден, маграм мисту и сад та упро приоритетули кои се дгунчи цамо сторомелиц. Евро турнире се тама шо обдат Левантел Целс. Да гадат кој тарун сакартолуши цамо цамо сули. Шеме уверт та гунт Јан Рис тасад скриши да тертмети Јан Ридан гунима дајцко сатурнели процес. Кебатон, чујен гуакс залија са интересо интервју, мом заде були, горизди да ставарам снотан, се ткот касно бит хасијат са сатарев, тунца, залија са интересо моса зребе псажгерев са тава Демченко, та ше са бамисат са убропс им витаре базе, ту са идан мухта, рогор мухта, са картолоши, да, конкретлуат горизди да ставарим снелис, поздемот, нахо тез интервју, да шемдек да обрунде туке студијаши, да га многзот са убари чуен стомарта. Андреј Демченко, дајбаде атасхаја самоцта текусменцлис од Сагуистос Украинаш, Запорожијеш. Амплојит чемтеви нахеванцолис професионалури сапехбурто кариера атасхаја со тхмоцта торменцас Московис ЦСК Деши, дајцко садат солицлис манзлзе и тамаша. Чаатара ормоцта цамети, шехведрада гајтана цхрамети голи. Атасхаја со тхмоцта тхутмет, отхмоцта трамец лепши Демченко Амстердамис Аякши Рицхебода. Шемде гихо Эрцлиани дабрунеба исев ЦСКаши разад смухва мис карьераши саукетесо Руацлиани гамосном шоблиури Запорожиес Металлургши. Садац асо тхмоцта екуше хведраши ормоцта екуси голиз гатана муахерха. Шемде гихо Иличевеци Оболони Дачия исев Металлурги да Харковис Хелиоси ромелиц мис сапехбурто карьераши поло клуби агмочта. Радче ехеба самсно Миси Сакмјано ба мимартулевит Запорожијес Металлургши да ицко шемдеги хо ободи. Мушаок да верес Ривнеши да Львовши. Харковис Металлишчи саиданат са мушао туке корис Тилаши гадмовида. Первые впечатления, я уже, скажем... Эзар Арисчеви первые визиты Сакартвелоши. Туристы с рангши адресуар нам копиме углы станертат. Гавицани картвели халхида амастан украинаши бюр картвел пегуртал танертат. Ац митамаши амитом картвелев сакмаот каргат вицнам. Тлиром залиян кетил ганцхобили культурули да стумарт мокваре халхи амитом. Родесац картвели клубизган ми вигеци нададеба бюри арцми пикриядам холод контрактис деталебис канхилоше удекир адган арцми хохмания Сакартвелоши цамослазе. Кондац
წინადადებები ლატვიიდან და ყაზახეთიდან, თუმცა ყველაზე მაღლა საქართველო დავაყენე. ამასთან ჩემმა ოჯახმაც და განსაკუთრებით ჩემმა მეუღლემ დიდი როლი ითამაშა ამ გადაწყვეტილების მიღებაში. Каких-то сомнений у меня не было. Были предложения из украинских клубов, были предложения из латвийского клуба. Латвийцы до Казахетис клубов танертат иго шемотавазеба Украину лигундеби данас. Казахетис шемотавазебазе укетесит и надо деба миуре корис дилада. Амастанак перспективас гацилебит мети арадган гундма месами адгили дайкава радз гуадзлой сашвалебас чавертот евротасебзе. Эс чем туисац карко ули гамуцоева амитом сакартвелошиц амусла саукетесо гадацкотилеба иго. Мои близкие, родные тоже были на стороне грузинской. Критерий, то, что я разговаривал с руководителями. Евротурнирებზე გამოსვლასთან ერთად თავარი კრიტერიუმი იყო ის, რომ კლუბის ხელმძღვანელობასთან საუბრისას ძალიან კარგი შთაბეჭდილება დამრჩა. ბევრ გუნდში მესეურები იღებენ გადაწყვეტილებას ფინანსურ, საკადრო და სხვა ისეთ საკითხებზე, რომელიც მხოლოდ მწვრთნელის კომპეტენციაა. Клубის ხელმძღვანელობამ დამარწმუნა იმაში, რომ გუნდის კომპლექტაციასთან დაკავშირებით მსგავსი ჩარევები არ მოხდებოდა, მით უმეტეს ამ ეტაპზე, როდესაც დილა რამდენიმე ფეხბურთელმა დატოვა და ფაქტიურად ახალი შემადგენლობის ჩამოყალიბებაზე გვიწევს მუშაობა. Будут лояльно относиться в мою сторону по отношению к комплектации команды. Естественно, мы понимаем прекрасно, что... Ძალიან კარგად მესმის, რომ წინა მწვრთნელი განსხვავებული ტაქტიკური მონახაზით მუშაობდა, ამიტომ ცხადია, არის გარკვეული სირთულეები, რადგან გუნდი აწყობილი იყო სხვა სისტემაზე და ახლა გვიწევს ამ სისტემის მთლიანად შეცვლა და ახალზე გადაწყობა. ფეხბურთელები, რომლებიც შეჩვეულნი არიან სხვა ტაქტიკით თამაშს, უწევთ განსხვავებულ სტილზე მორგება, ეს კი გარკვეულ სირთულეებს ქმნის. Мне больше всего приемлема схема атакующего футбола. Чем ты сказал, мы сажали сатамашу схема, чем ты выпер буртис матаребели схема. От хисами сами арома сатцле бисманзил земи мартал самстердами саякс. А мы то мес система куда за мы сажали. Соре дами с гамо куэлган сажат мы мушавия. От хисами сами система свихенди. А че хеба от хиерти системы тамаш. Сгал с гамо кенега эпизод ура тарише сатцлебели. Танамедрове пер бурчи гвардиолам дам кицаром матчи соло бисастак. Тактикури монахазебис сулилеба да лавиреба сакмаот дид дискомфортс укнис метокеებს. Амитом ჩვენც максималурат ვცდილობთ რომ დილას ფეხბურთელების ყურადღება გავამახვილოთ განსხვავებულ ტაქტიკურ სქემებში. По ходу игры умели воспользоваться этим качеством. Естественно, у нас есть шорт-лист, который мы рассматриваем игроков по комплектации. Гейт Гомареовит Гунди самоцы проценты до комплекта Булья. Раче хеба Данарчен Ормоц процент. Чем гуапс им пехбуртота сия вистанес мим динаре осмола паракебе. Нам дениме пехбуртота нарис каркоули сиртуле ромелиц гампирове Булья джеркиде мокмеди да арсе Були контракти. Зокс финансури кутхит мети сурс. Тунца мола паракебе бигрзелде бада чуэнц ам процессис параллелурат вакуирдебит им позициев садац ахали пехбуртеле бигчу. Мы будем долго комплектоваться. Когда я получил предложение... Корис Дилазган, Мирабули, Цинададеби, Шемдег, Вайскаут, Исмешеобит, Сакмао, Дродаут, Месакартолос, Чемпионат, Исанализ. Исети Цампани Гундеби, Рогоревит, Цариен, Батум из Динамо, Тфилис из Динамо, Сабуртау, Локомотиви, а че не бен Танаме, Дрове, Пербуртан, Мияхлоебу, Шемтев, Тамас. Картолеби, Шемокмедеби, Тида, Ара, Стандартули, Азронеби, Скутхитац, Гаморча, Улеби, Арианда, Ами Мартулеби, Цалиен, Мусацония, Мати, Тамаши. Чемпионат, Цалиен, Саинтер. Очень понравились, стараются играть в современный футбол, атакующий. У каждого тренера есть свои наработки. Каргат мы с мистером Эстана Медровепе, Буртисун Таурес и Мотховна.
Хедав трогур там еще бен инглиселе би, испаниле би, рогори сестра пе би а чемпион талига. А мы там аутсиле би, я ам темпи. Сакода тумца, ход физикур момза дебазе акцентис, как это барми матчни, а сора традган. Хода периунда их узда балансе були. Тактика, техника, психологиури та физикури момза деба. Ес и сотхим товари фактория, ромелиц кундис армате базгана пировебс. Не может быть такого, что физика дает все. Это всегда отличный вызов. Еврокубки это уже ты выходишь. Евротасебзе гамусла нишнесрум саэрташорису аспарезе гадихар садет сакутари гундис цала да гаце улишромис доне унда ачвену. Амитом Европул клубебтан дапирис пиреба ховотвис гамуцоева. Пирада чем тусас диди гамуцоева, радган рогорцум цухнел сам донезе гамустилеба арасодес мимирия. Рогорц пехбуртас митамашия Европис лига. Залиян каргат вици шигнидан чемпионта лига да ам гамустилеба сауцилеблат гадавцем да гаузия реп чем с пехбуртелепс. Могу передать определенные знания. Я прекрасно понимаю, я реалист, да? Много игроков покинуло. Мы реалисты, вардам, что они врадом эсминсном сиртуле би и кнебам. Гунди нам дэни мэ пэрбуртел мадатова, амастан, чем вам дэ их ом цурхнелли, но мэнэц гунд схуа тактикури монахази, татамашев да амитом, дгэс арвиса убре, программа максимум сада минимумзе. Убрало чевецте бит витамашо танамедрове пэрбурти, да амуцанат да виса ход хуэла тамашис могеба. Ту, вачуэнев тисет пэрбурс, но мэнэц мак уребас моэцонеба, шедегиц ауцилевлад гвэкнеба. Задача научить ребят играть в современный футбол. А если ты говоришь, да, сахалим товарим стрелец Андрей Демченко, шехе дулове визу, когда карту пегурзе, сакартвелозе, да, ше са вам исят говорить, да, самому облогу Георгий, эрти шехе дутроди, за чем саубровди, саубрис интервью с процесси, цалян коммуника белури Адамияни, а ты тон манат са агнишнаром, на откат картвелептан, а конда акамде чехеба, да, ше са вам исят карга тицнам, с картвелепсас да мат ментало басас. Мина китхо гундис дамок и дебуле вам стрелец мимарда зогадат. Итор амас, там и так мэрю, цалян Дидим нишнолу баукс, нам денат карга чеец хоба гунди пекбуртеле бидам цунели эртманец. Цасахат минда гитхрат ром атмосферу цалиян мегубрули агунчи, ам цутнел тандаму киде буле бац идеалури агут пекбуртеле, пс камам дина рейкидан ром цутнел ма тави са пекбурто цоднит мои пау авторитети пекбуртеле, пси рогорц теориули цавлебе биса сасеве пируэли варджише бис чатаре бис дгидан. Радче хеба саварджишо процесс мойдан зе Эртерти коллазем катрим туртнелия рад скорость дила сколия чем я хемзуганело бисчамс, маграм варджиши шемдек залиен мегубрулия да из сим катре да мутхонело ба у канаплан зейцев. Чагир твой бирахан сим катре ахсене меда чем я операторы кинагам гаму гуагдо варджиш процесси да ну хвощим тхош залием катра тик тактикур монахазе муша обненда из буне бревиаро их тактикур монахазе чо не бара уз арсуз да ше сабам исат. Занял не с этим, занял блурит, он нет, что он так идет, ты творчество имеет, и сказал, что видишь гупиху, ну, могу мартару камеру, как бы ты чан, ну, если им кацре, а хасиате. Вардиш из дрос, сарис, цалиен, кацри, данарчени, цалиен, мегобрули, шеудзлия, ганшхобули, азрис, мусменат, шеудзлия, пиронулат, мегобробат, пегбуртелептан, маграм, вардиш из процесси, арис, цалиен, мунтхон, я, ну, картуэлебистуис, шеудзлия, Задметат мунтхуни. Моди китхам, мизантан дакав ширевит, ра мизани да усахет ткуен Демченкос муахлоебул сезонш. Мог ехсене бат Горис Дилас, ховелцел с амбициях, гаум динар икидан ром ебраэли инвестори, сакма от инвестиция сахурцелепс, ховелцел урат кунче, амбициях ром мудмиват вихот Еврос акзуребис мадзиебел гунтта шорис. Гаум динар якедан эс мизани уцрэла трчеба, Маграм, ам мизнис мигма, чо енгуакс тавари амуцанаром евро турнирэбзе сакартвело гирсеулат цармовачинот. Цинас цар бергеткуит ра этапис гадалахуа икнева мизани, имиторо гаачния, ра гундептан цилисклеше дегат, ра гундептан могуцев шетидеба, тумца амуцана цалсахаару, рац упро тахуэцил пегбурца чо енебз гунди, Целеван Дельцельс, Радган Шецуала, Рогурц, Тойос интервью, Шитко, психология, Рогурц, тактикури, и се позициури тамаши скутхит. Тавария, Радше, Излеба, Страпат, Муахтинус, Пирвали Амуцена, и се, что есть, Сулебе, Бис, Страпат, Ганхурц, Леба, Муахтинус, Гунчиров,
чемпионат из Мимдинареобиса с Харвезатар Цармовачтес Гунцес, та дебити Цулебеби Пирикитар Дагуитриалдес Укугма. Шемдег Укуэс, саме улиста УЭПАС зонаши Гундис Мохедрис амбиция Гокста, амуцана Цигивия. Кибато, ну ковышен ткоши, он дает косо процесси сакмаут МАС Моуция, сакмаут Моуцес, дидишном мечадеба, имитором она наиртхел Ахсенаро, кват Игио Георгий Немсазе, схват актикури монахази Тамашовда, да, амас он дашет, он да, укое кадму уйдненен сбичеби Демченкост актиказе. Аллаки, минда шему кто озот кидо верти интервью, да, та обрунда, бикадаце, миздасацкий сада саугнишнером, муахлоеву, чемпион, спирада, чем ты, шокур, цертети, гушема, Аукс нам дали мемнишнованный фактор, туратомац, макс асетим дзапри молодини. Тунца, эртерти умтауреси фактори арис, эрти пехбуртелис дабрунеба сакартвелос чемпионач. Пехбуртелис номамац умдзимеси периоди гадаитана Сауброп Пата Гудушаурзе. Пата Гудушаурзе, мне кутнеба, им пехбуртовта категория, сромениц, да и саджа, гаригебул матчептен, да кавшеви, да, антемас, аравитаршен тхуаши, аршеве хеби тунца. Курис дила, сакартвелоши, агмошта, эртадерти клуби, ромелмац, Пата Гудушаурзе, миста сашвалеба, ромам гунчи, ам гунтан эртад, копилихода, дгес иги арис, сулпасовани, цеори, курис дилас. Ме арвисауре, барсхва клубебзе, тунца, эрцвитку я уцилеблат, эс мадгаса Гонатро, а у цилоба тунда и цодне да родца сашвалеба моментсема. Машинац хазгаусвам. Ихо рамденниме клуби, сакмо отзлиери видре Горис Дила, маграм мат арис урвез гудушауктан танам шромлоба им периодчи родца мас хуэлазе метат учерда. Ме арвици, та симатле гидгад арц ма интересепс. Ратон шеикауэс мат тави тумца. Эрти рац мтавари фактори арис гудушауктан ар танам шромлобазе тави шекауэбис. Ме маю спикро про мес арис сиптхиле. Гамуцоули им витаребидан, равитареба цихода, сивтхиле гамуцоули, икиданом вигацастан аргае пучевинат уртвертова. Тунца, эс мати сакмия, рацехеба Горис Дилам, Горис Дилам, беори им ушава им истисом, гудушаури копилихо Горис Дилас пехбуртели да, мегрман цамс, Георгий Роткоен, эртиц амитарина нефт, амбичис монацеме бидан гаон динаре. Моклет, чем октавазет гудушаурис интервью, да, киде вертхо шегахсенет, мин царицит. Пата гудушаурма гайяра ძალიან мдзиме урицели, тависи психологи уризец олит, тависи практикулат гандегилобит равитаребашиц, ихо эс адамиян, тунца ако эсит сунда иткуасро, мас кверчи ძალიან беури адамияни едган, ну дацхебули миси оджахи сауребиден, да, дамтауребули им адамиянебит, ромлебиц саэрто тарицномден, Мас, может, мой сминут, буду чаурис интервью, да, чем не гавнок за цаубар Георгиста. Джейро, да, ровесь дрема уйту, да, усиливат. И митро, все, кто на нашу схору, троеха. А нам гони, если си мартле, да, и каргос. Ну, та уйна, что та уйна, рагас, все, ты рагас, я беру, сам беру, не могу не буду, да, арги, да, зря, рак. Параме, вам бом диро, если се икнеба, да, да, обунде, мы пехбурчи. Ну, залина, беру, джейро, да. Если ты комментируешь, мы еще видим дио даро, Ардане в Дэй Уардише, Шенганси, Холаша, да, Диди Мадлова, Магистус. Никуда не дам я не беру, мы видим, ровно все джеро да тес. Беори да каргем, Орцу из Гарнова, Баши. Ну, я не могу идти, да, кей, а. Им то рои, Холага, чем мы тавазе беби, усхоет и данс, картоли гунде би данс, ну. Арсвит всех, а тели гули да сулит, да уицкеп. Там еще специально, с вами арсвит, рогош, Рогомуна Шевиде, Тауида. Ну, мы взяли бы Колана и Ратро, Тауи бы Скопала Ферида, Рогорс, Арс Тамик Арги, Эрти Тегревар, Пикро Прова и Солицелис, там еще один официал Рогорда. Шевич, ты бы Колана и Ратро, Васахелова. Эй, Залина Знели, Лаша, как с ней басмичирс, а Улицели Гауида, Албатрац. Арми тамашия, убралод, а чемело, чем за яси ходамо, киде були колабес, ваке те вди варджи шоу, диса, а чемело. Са аз михе вде, да, если ткуй тра. Варджи шоу, ди, ски постана цвик ауи, те вдари антани, пеолаши, каричи с варджи шоу, ди, да, рамо дэнме гунчи, дигмист кэши, ца аутостан, беризестан. Тур са аз сашу олеба и кором, я варджи ша. Зали нам бес варджеро, да, да, вид скэвди. Рад смог та симартле. Там тгицта. Агисме. Ой, да убрун деви. Чем сакваре сакпиано басра. Эрти дгес арчамо микрия хуреви.
Ну, фегбуртоба чемпионс ари ра игиве рац авис самудамо гай ра квалифери ро митха ра ай ро веткват ро самудамо се гагишевто фегбуртоба ар арсебос им оджахис цевремат исодден ро ар шемели амис гареши ам фегбуртис гареши. Отсвегона то ордгеши амдени хелноцида шегровдебода. Ну, я не знаю, что я делаю, но я социальный ксел, кселевший. Ордгеши шеи, все, я говорю, что это сихелмоцея. Залиян Гамихар, да, или какие-то мурмаги мотивации, он сам. Рашегилла, было сосихало игару, коридила стоита, я вот у меня же начал вам агал, этапом дега уйдет, ну да иди мадлова когда уха до коридила сром, ну мы хуане сортили контракт гава порме, Георгий Чохадзе, немсо его машин тунели да, зан, иди мадлова меня когда уха до Георгий немсо да челизет сихо дам хмаре, морец сихо, я хамор ассистенти ям таварни тунели да. Сари Джамши, Винцари, Горис Дилаши, Холас Миляд, а мне дадим отлова, когда уходил, если горчи дамит. Да, и хац, ховал три урат, горчи мит. Я ханим стояли, я там еще хету лебе бияк, дали нам ламас пехбурсит хоус, Европу пехбурсит хоус. Ну, да, уйдет, как мушава, я ханим, а денеме квира, да, уйдет, я ханим, если мали аши слудеба, холас асит хоус, да. Когда перенесли их от Турки через Борзе, мы удивлены. Не, мы удивлены, мы знаем, где это ситхос. А халим снели, ну, бить обсад смог сон сад к вам, да. Когда на яд, чевец тебе, то чевас рулот, а сад ситхос. Ганс Кобаб, его левый дридан Ромоведи. Ну, если ты, а мы делим гунди вид с Ромелис, если шекрули, да. А Ромоведи, когда ситхос вид снов, да, если мы гор была чорина, их пегбурч, когда ситхос, да. Это ты делаешь джахивор. Это Свитхуиро, телегубида сулит. Да, уйцке, пахал чемпионат. Значит, мы от снеба, если ты отро, так как ты лос на крепс, и ты чем или я, а уйк мерти с халоби, ту икне бараме. Это апиро. Ман мохте, и кикне бара, а уйчем ты, когда за ним шел он, я газда. Васахелев картул пехбурс, это чем или я, куда фезгавакет, куда ицкебахали чемпионат. Я как-то патахуду шаури, но мне зубрунде, вот, а вы сакура сакмиану, вас сакмаут хангзливи на паузе, чем дегдам сакмиану, ваши ломис, миста бруне, ваши профессоры, ломис цели дайдо, первое, что горис дилам, рад к вам, да, да, чем ты спирада, залиан са интересуа, рогурда брунде, ва, патахуду шаури, да, ма интересес, тко не мес мосазреба, миша сахеб, да, мигашня туаро, патахуду шаури, и кнева горис дила, сертертим, тавари, да, тко не зала. Могах се непт, Чоен пада удуша урис гунчи гадмобире па гуиндода ам инцидентам де период чиц, даже эртиц лит адрец. Убралот контракти акавширев да маскултавис гунтан да физикурат вержешев зелит меси гадмобире ба. Инцидент срат чехе ба раткмау да горис дила момхеям хоро цупта тамашис тесеби тамашис. Чоен ебраэли инвесторебис гунчи мусулис дгидан. Аркопила, арцерти, сайчо, эпизоди, садац, монацилео, бамигуирия, арцерти, мимартулевит, арц, пегуртелеза, гадагусуя, таузехели, арц, саджептан, копилу, артраими, арац, оргареге, башишем, чнеули, да, танам, шомлеп, да, витанам, шомлеп, федерация, станац, амарталдам, структура, танац, тукиашети, Гауицани, чуен, первый орсак, это смешно, его первый исром, сажели с гаслышем, дек сажели с имитовари, с вадияни, да, ара увадоро, имишем, дек тауи суплат, все наше гедло, с импербуртан, это сапербурто, цхоре без гагрзелеба, цхашем тховаши, уваду и кнево, да сажели, а серо откат, да, ме орсак, это конкретно улад Гауицани, паата гудуша урис, инциденты, шемат генел моментепс, да, садат стави на хитро, мизерули, миси чартулоба, миси чартулоба, амбрале улоба,
арику арана ир финансул интерес зе дамуки дебули, рагадац кватилебац сасамартломац гамуитана нацилобривда, агнишнул шем тхеваши, чуем пакти урат тилемис цинаши арудгару, артарц гуи пикрия, гавецани трам ситуациас да амуэц урат уара садамжжело санкциебис периоди, машинуэ гавапормет гудушаурттан контракти. Тлитро, шашенат бевджер гуинатрияру, ай трувар кондес, им период чиро десац, ძალიან გჭირდებოდა გუნდის გაძლიერება, ვთვლით რომ წლევანდელ წელს ერთ-ერთი ლიდერი იქნება გუნდისა, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გუნდი წელს ბევრად უფრო გაკომპლექტებულია, ვიდრე შაშა. 13-14 ფეხბურთელი აღარ ახარ, ხო ეხლა? ანუ მის პოზიციაზე შემდეგ ნახევარმცველებში მინიმუმ 4 ფეხბურთელი ყავს, ღუდუშაური, ბუღრიძე შევიძინეთ თბილისის დინამოდან, Камара Валеранган чамодис да, дамате бит, и се спандерашвили. Ану конкурентнаријани гарему шекнуват. Конкурентнаријани гарему икнуват. Дамате бит минда хазгас мит, мадлуба га, кенцина коментар шеве хода, мадлуба га да ухадо, паата гудушаурс, имистуис ром, ту манам дияри го, диди интерес имистуис мерт. Камочени лиц, леван дел целс, ка игес рагунде бмаром, Паата Гудушау, Шезло, Пегурчи, Дабрунеба, Активурат, Опциалури Тамашепши, Монацелево, Бесмиреба, Интереси ძალიან გაიზარდა. Гацилебит, Тиди Гундебитан, Гацилебит, Дида Назгаурба, Зеян, Вардава конкретно, Пан Гундебза, Паата Гудушау, Паата Гудушау, Сакок Манута Цардахена, Есакитхи, Телефон за дам и река дам и тхаром, арц пиробе без гаум джобе себе аз кутхау, чатвале ру арф пикроп мяшта да цасулазе, винцару на дам и реку с магазе ари нерви улот, эрта дэр ти тхо на макрош, види номери ма исури. Ту Марко Зашвили гунц датос, меро гадам от сода си ямам не вид. Ану гада ецит, ану бата гуду шаур су и хилав чвид номриани, пеористу са гварели циприя, схвата шорис, ма чорис пех буртелле бисту сац, чвид номер. Георги, нам дени мец утима, гдар чайни льда, а у цеба ту накид хоча кребас на дакав ширевит, садас хвал мием гзауре, ба, ткоени гунди, ну дау конкрет тебе, ту правот, нам дени амкана гур, шехуе драс ча таребс гори издила, да, ну албат гекне бода, ца убари гунди ставар შეკრებაზე მუშა პროცესი. Მოკლედ გორის დილა ამ 4 წლის განმავლობაში არ ყოფილა ესეთ მდგომარეობაში როგორც დღეს ვართ, რაც სასიხარულოა ასე ვთქვათ როგორც გულშემატკივრისთვის ისევე სამწვრთნელო შტაბისთვის და დადებითი კუთხით გვაქვს თავისად კი არის გაჩენილი რომ ყველა პოზიციაზე ორი თანაბარ უფლებიანი ფეხბურთელი თუ არ დაკომპლექტებული რომლებსაც ორივეს აქვს ამბიცია რომ ძირითადად შემადგენლობაში მოიაზრებოდნენ. Кунди შეკრებაზე მივდივართ 23 ძირითად ან 23 ფეხბურთელი 3 მეკარე 20 მინდვრის მოთამაშე და ასევე გვემატება ორი ახალგაზრდა ფეხბურთელი დამატებით. Მინდა ვთქვა რომ ეს პერიოდი ალბათ არ იქნება გამოყენებული სინჯებისთვის, იმიტომ რომ გუნდი სრულად დაკომპლექტებულია დღევანდელი დღის მონაცემებით უკვე. Გვექნება 5 სპარინგ მატჩი რვაში, 11-ში, 14-ში და 17-ში, 14-ში ორი სპარინგ მატჩი. Ეს დატვირთულობა თამაშების ხმ იმით არის გამოწვეული, რომ მაქსიმალურად გავიაროთ ამ 20-ვე ფეხბურთელის შემადგენლობიდან ყველას, რომ მიეცეს თავის გამოჩენის საშუალება. Რა შეეხება თქვენ წინას კომენტარში აღნიშნეთ, რომ ეს პერიოდი მაქსიმალურად იქნება გამოყენებული, რომ ახალ ტაქტიკას მოერგოს გუნდი და ახალ სამწვრთნელის ახალ ხედვები სწორად გაიზიაროს. Კი ბატონო, გიორგი, ჩვენ უნდა დავასრულოთ ნელ-ნელა და ბევრი სასაუბრო მქონდა. Კიდე მე აუცილებლად მე ვიცი თქვენი კლუბის მენეჯმენტიდან გამომდინარე, თქვა იქ მუშაობს გია ისიანი, ნუ ანუ ხორგუაშვილი, ხა რაც ეხება ამ ორ ადამიანს, მე საქართველოს ფეხბურთში ალბათ სუთიძე ჩამოსაწვლელი არიან ისეთი კვალიფიკაციის ადამიანები თავის საქმეში, რა თქმა უნდა, როგორც არის გია ისიანი თუნდაც და იგივე ვანოზე აღარაფერს ამბობდა. მინდოდა მესაუბრა ბავშთა სკოლაზე, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ამის საშუალება მოგვეცემა უახლოეს მომავალში. დიდი მადლობა თქვენობ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი, გიორგი ჯოხაძე, გორის დილას აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ვისაუბრობთ გორის დილას შესახებ, რომელიც ხვალ მიემგზავრება თურქულ შეკრებაზე და უკვე თბილისის გორული შეკრების შემდეგ სასწავლო პროცესს განაგრძობს სწორედ თურქეთში და იქ მოემზადება მოახლოებული ჩემპიონატისთვის. ჩემთვის განკუთვნილი დრო დღეს ამოიწურა. Мало.
მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად გემშტობებით ხვალამდე ხვალ ტრადიციულად 4-ის ნახევრიდან ტრადიციულად პალიტრანიუსის პირდაპირ ეთერში შევხვდებით ერთმანეთს კარგად ზანდებოდით